ფეხბურთელი ჟორჟ ვია და ლიბერიის მოქმედი ვიცე-პრეზიდენტი ჟოზეფ ბოკაი ქვეყნის საპრეზიდენტო არჩევნებში ლიდერობენ. ამასთანავე იტალიური მილანისა და ფრანგული პარი სენ-ჟერმენის ყოფილ თავდამსხმელს 20 კანდიდატ შორის საუკეთესო მაჩვენებელი აქვს. წინასწარი მონაცემებით მას მხარს ამომრჩეველთა 39% უჭერს, ბოკაი ვიას 10%-ით ჩამორჩება. ხმის დათვლის პროცესი ჯერ არ დასრულებულა. ოფიციალური შედეგები მხოლოდ 25 ოქტომბერს გამოცხადდება, თუმცა უკვე ცხადია, რომ ჟორჟ ვია არჩევნებს პირველივე ტურში ვერ მოიგებს. ლიბერიის საპრეზიდენტო არჩევნებზე ხმის დათვლის პროცესი იმიტომ გაჭიანურდა, რომ რამდენიმე უბანში ხელახალი ხმის მიცემა დაინიშნა. თუკი მეორე ტურის საჭიროება ოფიციალურად დადასტურდება, ის 7 ნოემბერს ჩატარდება.